თანამშრომლები გაფიცული არიან, ხელმძღვანელობა მანქანებს ყიდულობს. Სოციალური სააგენტო ავტოპარკს ანახლებს ეს იმ დროს, როცა 400-მდე სოციალური აგენტი ხელფასის მომატებას მოითხოვს და პროტესტის ნიშნად სამსახურში არ დადის. ავტომანქანები ახალია, 2021 წლის გამოშვება. სოციალური აგენტების ხელფასი კი სულ რაღაც 200 ლარიდან იწყება. ნინო ვარძელაშვილი გაეცნო სოციალური სააგენტოს ხარჯვით პრიორიტეტებს. დიახ, სოციალური სააგენტოს ბიუჯეტი არის განსაზღვრული დაახლოებით 15 მილიონ ლარამდე, აქედან 10 მილიონი ლარი იხარჯება სახელფასო ანაზღაურებაზე, 5 კი დანარჩენ სხვა ხარჯებზე და სწორედ აქედან გამოყო. სოციალურმა სააგენტომ ახალი ავტომობილებისთვის აღიდელი თანხა საუბარია დაახლოებით 9 მილიონ ლარზე, თუმცა ყველაზე მეტად კითხვებს აჩენს ერთ-ერთი ავტომობილი, ახალი 2021 წლის მოდელი, კიას მარკის ავტომობილი, რომელიც არის პირველი კლასის ბიზნეს კლასის ავტომობილი, თუმცა ვისთვის არის განკუთვნილი ნელი ახალი მანქანები, ამ კითხვაზე არ პასუხობს სოციალური სააგენტო. ეს ავტომობილი იმ უწყების ხელმძღვანელობას მოემსახურება, რომლის 400-ზე მეტი თანამშრომელი 5 დღეა გაფიცულია და მინიმალურ ხელფასს ითხოვს. პირველი კლასის მსუბუქი კიას მარკის ავტომობილი სოციალურმა სააგენტომ იყიდა და მასში 72160 ლარი გადაიხადა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით რუხი ფერის მანქანა 2021 წლის მოდელია. ბიუჯეტიდან ავტოპარკის განახლებისთვის უკვე დაიხარჯა 9 მილიონ ლარამდე. სააგენტომ ასევე იყიდა ორი მსუბუქი კია სალტოს მარკის ავტომობილი. ასევე 2021 წლის მოდელები გადაიხადა 117280 ლარი. განახლებულ ავტოპარკში 5 ერთეული რენოს მარკის მაღალი გამოვლობის მანქანაცაა. გადახდილია 270000 ლარი. სოციალურ სააგენტოს ავტოპარკის შეზღუდვების შესახებ ინფორმაცია სტუდია მონიტორმა მოიპოვა. ახლა მხოლოდ გვიწევს ამ ჩვენი სახსრებით ზავროპა. რა თქმა უნდა. ნუ ვისაც მანქანები შეიძინა სააგენტო. არა, მაგის თაობაზე ჩვენ არაფერი არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ერთ კარში ვხედია. 2022 წლის ბიუჯეტის მიხედვით სოციალური მომსახურების სააგენტოს ბიუჯეტი თითქმის 15 მილიონი ლარია. აქედან შრომის თანაზღაურებაზე ძირითადი თანხა თითქმის 10 მილიონი ლარი იხარჯება. სოციალური აგენტების ხელფასი 200-დან 440 ლარამდე მერყეობს. მაშინ, როდესაც სააგენტოს ხელმძღვანელობა ავტოპარკს ანახლებს, სააგენტოს თანამშრომლები ხელფასების მცირედით გაზრდას ითხოვენ. სოციალური აგენტის ხელფასი შეადგენს ფიქსირებულ 200 ლარს და საშუალოდ გამოსდის თვეში ანაზღაურება თვის ხელფასი 250 ლარი. რაც შეეხება უფრო სოციალურ აგენტს, მისი შემოსავალი შეადგენს 440 ლარს და ფაქტიურად არ არის 550 ლარს. ლარსზე 450 ლარსზე. იყო დაპირება ხელფასების გათვალისწინება, ახალი ხელფასების გათვალისწინება ახალ ბიუჯეტში, თუმცა დღესდღეობით შეცვლილი არ არის. ძალიან უჭირთ სოციალურ აგენტებს გადაადგილება სოფლიდან სოფელში, მე მაქვს საუბარი რეგიონში. თბილის რაც შეეხება, აქ უფრო შედარებით მარტივი არის გადაადგილების თვალსაზრისით, რადგან ტრანსპორტი მოძრაობს. მსხვილის საბიუჯეტო სააგენტოს სახსრების არასწორ ხარჯვაზე საუბრობენ სფეროს სპეციალისტებიც. ზურაბ ჭიაბერაშვილის თქმით, წლიდან წლამდე იზრდება ბიუროკრატიული ხარჯები, თუმცა 2007 წლის შემდეგ სააგენტოს არ გადაუხედავს ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი დასაქმებულების ანაზღაურება. მაღალი თანამდებობის პირების ხელფასით იზრდება, პრემიაც იზრდება, იზრდება მათი, ასე ვთქვათ, კომფორტი სამსახურებრივი, ხო? იქნება ეს ოფისები თუ ავტომანქანები, თან ემატება ზედა დონის ბიუროკრატია და საქმის გამკეთებელი არის იგივე ხალხი, ოღონდ იგივე ანაზღაურებაზე რაც უწინ და პრაქტიკულად შეუძლებელი რომ იმავე ანაზღაურებაზე ოჯახი არჩინო. ამიტომ ეს პროტესტი, რაც წამოვიდა სოციალური სააგენტოდან, ბუნებრივია. ვისთვისა განკუთვნილი ახალი ავტომობილები კითხვაზე არ პასუხობს სოციალური მომსახურების სააგენტო, თუმცა სააგენტოს გაფიცული თანამშრომლები ვარაუდობენ, რომ პირველი კლასის მსუბუქი ავტომობილი ხელმძღვანელობისთვის იქნება განკუთვნილი.